გრიშა უნიანი, ჩემი თავი ენაცვალა. შეიძლება ცუდი ადამიანია, გვაგინებს, მაგრამ ფიგურაა, აი რაღაცა კომიკური პერსონაჟია და დვალიშვილს აგინა, მოიცა. კომიკური პერსონაჟი იყო აქამდე რა. გრიშა ონიანი იყო, ეხლა ძალიან ბეწვის ხიდზე გავდივარ. ბატონ გრიშა ძალიან კარგი ადამიანი ხარ, ძალიან არ მომწონს რომ თქვენ სახლში შემოიჭრნენ და ფეხების სისხლით დაუსვარეს ბატონ ბესარიონოვიჩს. იოსებ ბესარიონოვის ტალონს. მე ძალიან არ მომეწონა, იმიტომ რომ სხვის ტერიტორიაზე შეჭრა არის. ბიჭო, თან ის აგიჟებს, შეჩემა, ის ჟურნალისტი რო არის ეგ აგიჟებს, ეგ იცი, ეგ კაიფობს, ეგ არის ყველაზე თესლი კაცი. ეგ დგას და ბატონო გრიშა, თქვენზე აი იმათმა სტალინის დედა შევეციო. და ეს გრიშა, რა, დაწერილი ტექსტი აქვს, ეხლა დაწერილი გინებებით მიდის. მაგის ცოლი და შვილს ჩავაჯვი. რა ყლეობებს იგინებ, ბავშვს როგორ შევეხო, მაგის ოჯახს შევეცი, რაღაცებს აგინებს ხოლმე შეჩემა და ეს აი ეს ხო გრიშა ხო ცოტა დაწყალდება, მაგი როგორ შევაგინო, მაგი წიხ ქვეშ უნდა გაგიდოს, ის ხო, ესე იგი გრიშა წყალდება. ბატონო გრიშა, სტალინმაო ცუდი გააკეთაო გეები რო ჩაძირაო და ვაფშე ეგ იყო შემარცხვენელიო. რა? ეს გრიშა ისევ თავიდან აფეთქდება ბიჭო. კაი ჩემი. როგორ შეიძლება? ოღონდ ეს მართლა აი კადრი რამდენჯერ ერთ წამი გაჩერდა. კადრი რამდენჯერმე გაეპარათ. რომ ეს გრიშა რო აი ეს ემოციებში ეს რას აკეთებს რა აი მართლა გეუბნები ეს და უფითილებს გრიშასა და უფითილებს, რომ არ გასკდეს. მაგ განაცებაში მოკვდება, აგერ ნახე ეგ კაცი ნერვიულობისგან მან დაარტყავს ჯვარი წერია. მაინც მამა შენც გაგინებს, გაჩერდი ერთი წუთი. დანდობა არა აქვს. დანდობა არა აქვს, მაგრამ ერთ წამი გახსენდი და მეორე.